Ari unde şemă guerte, spirta pirete și Irakli le cuinează, business ombudsmeni, guerte de ban, moge să am vit Irakli de dimatobat cu Android Swiss, tu cu anguși în condat, dar le-am gapart pe bul format și ahodra business tan, s-a dat u coi sau bret, im negativ repectera ce e zleba condes, turist de bis și zgudua rusetidan, ahla u coi molodini ca și tăs, cu amimar tu le bepitați, tu coi începa să parogoria, rogor ramne ad mzadaris, cartul business-ii mistui strom și am țiros რუსულ ბაზარზე დამოკიდებულება. Ანა მოგესალმებით, მე სალმები ჩვენს მაყურებელს. Ნებისმიერ შემთხვევაში ის პროცესი, რომელიც მიმდინარეობს და უკავშირდება რუსული ბაზრიდან გარკვეული შეზღუდვების დაწესებას, ეს უკვე მოხდა იგივე ფრენებთან დაკავშირებით, ასევე გარკვეული შეზღუდვები არის პროცესში, მიუხედავად იმისა, რომ დღეს საბოლოოდ არ იქნა გადაწყვეტილება მიღებული ყველა დანარჩენი იგივე ექსპორტ-საექსპორტო პროდუქტებზე თუ ასე შემდეგ ფულად გზამილებებზე, გზამილების აკრძალვასთან დაკავშირებით გადაწყვეტილება მიღებული, ამან თავისი საქმე უკვე გააკეთა და ეს ასახულია კურსზე, რომელიც დღეს არის ბაზარზე მთლიანობაში და ეს არის მოლოდინების შედეგი, რომელიც უკავშირდებოდა სწორედ ამ პროცესს. Მე ვფიქრობ, რომ მოლოდინების გავლენა ამ ეტაპზე ბევრად უფრო მეტია და ეს უფრო მეტად მოქმედებს ბიზნეს გარემოზე, ვიდრე რეალური სიტუაცია, რადგანაც ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს ასევე 2006 წელი, როდესაც პირველი მსგავსი შემთხვევა იყო და პირველი ემბარგო რუსეთის მხრიდან მაშინ დაწესდა სწორედ, თუმცა თუ დამოკიდებულების მაჩვენებლებს შევადარებთ იგივე თუნდაც ფულად გზავნილებში, ტურისტულ ნაკადებში, იგივე საექსპორტო ნაკადებში თუ ასე შემდეგ, მაშინ ეს ბევრად უფრო მეტი იყო ვიდრე დღეს და დღეს საქართველოს ეკონომიკას გააჩნია ბევრად უფრო მეტი პოტენციალი და საქართველოს ბიზნესს მოახდინოს დივერსიფიცირება და ბევრად უფრო დივერსიფიცირებულია ვიდრე ეს იყო მაშინ. თუმცა ბუნებრივია, მთელ ამ პროცესს მოკლევადაში აქვს მნიშვნელოვანი გავლენა და ნებისმიერი დანაკარგი, რომელიც იქნება ამა თუ იმ ბაზრიდან, რა თქმა უნდა, ჩვენი ეკონომიკისთვის, ჩვენი ბიზნეს გარემოსთვის არის ყველა მნიშვნელოვანი და მე პირადად მიმაჩნია, რომ ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ნებისმიერი ბაზარი, სადაც მოთხოვნა ქართულ სერვისებზე თუ ქართულ პროდუქტებზე იქნას შენარჩუნებული, რადგანაც ნებისმიერი დანაკლისი ქართული ბიზნეს კომპანიებისთვის, ბიზნეს სექტორებისთვის, თუ ზოგადად ეკონომიკისთვის არ იქნას მიჩნეული. საბოლოო ჯამში ჩვენ გძელვადაში რო შევხედოთ პროცენტულ მაჩვენებლებს, იგივე ექსპორტისში რუსეთის წილი, იგივე ტურისტულ ნაკადებში რუსეთის წილი, ეს გძელვადიან პერიოდში, რა თქმა უნდა, არის გადალახვადი და დივერსიფიცირება შესაძლებელია ამ მიმართულებით, თუმცა მოკლევადაში ჩვენ გვაქვს ის ნეგატიური გავლენები, რომელიც დღეს სამწუხაროდ ასახულია ეროვნული ვალუტის კურსზე და დღეს ორი მთავარი გამოწვევა რჩება, ასე რომ ვთქვათ, ქართული ბიზნესისთვის, რაც აქტუალური, ეს არის ლარის კურსი, სადაც მნიშვნელოვანია სავალუტო ბაზრის სტაბილიზაცია და უფრო მეტი კომუნიკაცია რომელი ბანკის მხრიდან თუნდაც ბიზნეს სექტორთან, რომ ახსნილი იქნას პროცესები თუ რა იქნება და როგორ იქნება მომავალში, და მეორე თუნდაც ის რუსული ემბარგოსგან მოსალოდნელი ნეგატიური შედეგები, რომელიც მოკლევადაში გარკვეულ ბიზნეს სექტორებზე გავლენას მოახდენს. გასაგები ირაკლი, მაინტერესებს, მიუხედავად იმისა, რეალურად რა გადაწყვეტილებას მიიღებს ვლადიმერ პუტინი საბოლოოდ, ამ შემთხვევამ კიდევ ერთხელ გამოაჩინა და ხაზი გაუსვა იმას, თუ რამ ხელა პრობლემა შეიძლება შექმნას რუსულ ბაზარზე დამოკიდებულებას. გასაგებია, რომ გამომდინარე ჩვენი გეოგრაფიული განლაგებიდან, რუსულ ბაზარზე დამოკიდებულება სრულად ვერ შემცირდება და საერთოდ უარი შესაძლოა ქართულმა ბიზნესმა არ თქვას, მით უმეტეს ღვინის სექტორმა და მინერალური წყლების სექტორმა შეიძლება ვერ თქვას რუსულ ბაზარზე. თუმცა თქვენი შეფასებით, რამდენად წარმატებით ახერხებს ქართული კერძო სექტორი იმას, რომ შეამციროს ეს დამოკიდებულება, თუნდაც წინა ემბარგოს შემდეგ? მე მინდა გითხრათ, რომ გამოცდილება ჩვენ ამ კუთხით გვაქვს და რუსული ბაზარი არ არის მხოლოდ ეკონომიკური ფაქტორების გავლენის მომხდენი, მას გარკვეული პოლიტიკური ფასე აქვს. ამიტომ, როდესაც გაიხსნა ეს ბაზარი 2012 წლის შემდეგ, მე ვფიქრობ, რომ ყველა ბიზნეს მეტნაკლებად ჰქონდა გააზრებული ის რისკები, რომელიც უკავშირდება ამ ბაზარზე მაღალ დამოკიდებულებას. ამიტომ მთავარი ამოცანა ნებისმიერი ბიზნესისთვის, როდესაც ის იწყებდა ამ ბაზარზე ოპერირებას, ბუნებრივია იყო დივერსიფიცირება, თუნდაც იმ შემთხვევის გამო, რაც
ახლა აქვს ადგილი, რომ ზიანი და დარტყმა ყოფილიყო ნაკლებად მტკივნეული, ვიდრე შეიძლება ეს იყოს იმ შემთხვევაში, როდესაც მთლიანად გარკვეული ბიზნესი არის აი ამ ბაზარზე აწყობილი. ამიტომ ეს რისკი ხვალაც რომ დასტაბილურდეს ვითარება მომავალში მაინც რჩება, ამიტომ ნებისმიერი ბიზნესისთვის არის რა თქმა უნდა გარკვეულწილად ეს გასათვალისწინებელი მის სამომავლო სტრატეგიაში, როდესაც ის ირჩევს გარკვეულ ბაზრებს და ალტერნატივების ძიება ყოველთვის აუცილებელია. თუმცა კიდევ ერთხელ განმეორდები, განსხვავებით 2006 წელისგან დღეს საქართველოს ეკონომიკა ბევრად უფრო დივერსიფიცირებულია და ბევრად უფრო მეტი შესაძლებლობა გლობალური ბაზრების მიმართულებით და ამას ადასტურებს თუნდაც ის თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებები, რომელიც ჩვენ გვაქვს ერთის მხრივ ევროკავშირთან, მეორეს მხრივ ჩინეთთან და ასევე სხვა ძალიან ბევრ ქვეყანასთან. მე მესმის, რომ მოკლევადაში უფრო მარტივია შეღწევა რუსულ ბაზარზე, რადგანაც ის ითვლება ტრადიციულ ბაზრად და იქ ქართული პროდუქციის ცნობადობა ბევრად უფრო მაღალია, მაგრამ ის სტაბილური ზრდა და ძალისხმევა, რომელიც უფრო მეტი ჭირდება თუნდაც იმ ორ ბაზარს, რომელიც მე ჩამოთვალე, გრძელვადაში ამაზე ორიენტირება, რა თქმა უნდა, უზრუნველყოფს უფრო მეტ სტაბილურობას. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ მიუხედავად ამ მოკლევადიანი ნეგატიური ეფექტისა, რომელიც ექნება იმ სანქციებს, რომ ეს ზოგი ძალაშია, ზოგი მოსალოდნელია და უკვე გარკვეული შეფერხებები გააჩნია ქართული პროდუქციის ნაკადებს, რომელიც უნდა შევიდეს რუსულ ბაზარზე. მიუხედავად ამისა, ეს ბევრად უფრო მარტივად გადატანადია, ვიდრე თუნდაც ეს იყო 2006 წელს, თუმცა რა თქმა უნდა გავლენა გარკვეულ ბიზნეს სექტორებზე, იგივე ტურისტულ ინდუსტრიაზე, ღვინის კომპანიებზე, მათთან დაკავშირებულ ძალიან ბევრ მიმართულებაზე არსებობს და კიდევ ერთხელ ვამბობ, რა თქმა უნდა დანაკლისი არის დანაკლისი და ჩემი პირადი პოზიცია არის, რომ ყველა ბაზარი უნდა იქნას შენარჩუნებული და ამისთვის უნდა ვეცადოთ მაქსიმუმი, რა თქმა უნდა. ირაკლი, თქვენ ლარის კურსი ახსენეთ გუშინდელ შეხვედრაზე, ლარის კურსზეც მნიშვნელოვანი აქცენტები გაკეთეთ და მათ შორის იმ თვალსაზრისით, რომ ბიზნესისთვის საკმაოდ პრობლემურია ეროვნული ვალუტის ასეთი რყევა და გარკვეული შეხვედრაც იგეგმება როგორც ვისი ბიზნეს სექტორსა და ეროვნულ ბანკს შორის. რა პოზიცია აქვს ამასთან დაკავშირებით ბიზნესს? მით უმეტეს ბოლო პერიოდში ვხედავთ, რომ ლარი რეალურად ძირითადად ნეგატიური მოლოდინების გამო უფასურდება, რაც ლოგიკურიც არის. კი ბატონო, თავარი გავლენა დღეს და ზეწოლა ეროვნულ ვალუტაზე და რომელიც გამოსახულია გაუფასურებულ კურსში, სწორედ აქვს მოლოდინებს, იმიტომ რომ რეალურად ჯერ სანქციების შედეგი ისეთი მასშტაბით შეიძლება არც დამდგარა, როგორიც მოლოდინიც არსებობს, თუმცა ერთის მხრივ უკვე დამდგარი შედეგები და ამას დამატებული შესაბამისი მოლოდინები იწვევს იმ მდგომარეობას ბაზარზე, რომელიც არსებობს. გუშინდელ შეხვედრაზეც ერთ-ერთი მთავარი საკითხი სწორედ ეს იყო და იქ დაისვა საკითხი, რომ გარკვეულწილად საჭირო შეიძლება იყოს გარკვეული კორექტირება თუნდაც ეროვნულ კურსთან მიმართებაში გარკვეული მოქმედებების, იმიტომ რომ როდესაც კურსი მყარდება, ასეთ შემთხვევაში ყოველთვის ადგილი აქვს ინტერვენციებს და კურს არ ეძლევა გარკვეული ნიშნულის ქვემოთ ჩამოსვლის საშუალება, მაშინ როდესაც ისი გაუფასურების შემთხვევაში არანაირი ინტერვენცია არ ხდება. ეხლა ყველანი ჩვენ ვიცით, გვესმის აბსოლუტურად, რომ ინტერვენციები, რომელიც გარკვეული გარე ფაქტორებით გამოწვეული კურსის ზეწოლაზე განზეწოლას უნდა მოხმარდეს, ეს უშედეგოა და ამაზე არც არავინ არ საუბრობს, რომ ჩვენ არ მოვახდინოთ ჩვენი არსებული რეზერვების ამ კუთხით ხარჯვა უშედეგოდ. თუმცა მაშინ, როდესაც შესაძლებელია, ასე რომ ვთქვათ, უფრო მეტი კომუნიკაციით თუ გარკვეული მოკლევადიანი და თუ მოკლე პერიოდის ჩარევებით, თუნდაც იმ ნეგატიური ფონის თუ მოლოდინის მოხსნა, რომელიც შეიძლება ბიზნესისთვის წარმოადგენს დღეს პრობლემას, აი ასეთი ტიპის კომუნიკაცია თუ მოქმედება, შესაძლოა მოკლევადაში იძლეოდეს გარკვეულ შედეგს. ნუ ახლა კურსის გაუფასურება დაკავშირებულია ძალიან ბევრ ფაქტორთან, მათ შორის ჩვენთვის პრობლემაა დოლარიზაციის მაღალი მაჩვენებელი, რაც ბევრ მოქალაქეს უქმნის პრობლემას, ბევრი მოქალაქის პრობლემა ნიშნავს, როგორც მომხმარებლები არიან ისინი ძალიან ბევრი ბიზნესისთვის და მათთვის გარკვეული მოხმარების შემცირება აისახება, რა თქმა უნდა, ბიზნესის გაყიდვებზე და ძირითად შედეგებზე. ამიტომ ამას ძალიან
ძალიან ბევრი თანდევი პროცესი აქვს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ აქ კომუნიკაციის მაღალი ხარისხი ბიზნესთან, უფრო მეტი სიცხადის შეტანა საომალო მოქმედებების შესახებ, თუ რას გავაკეთებთ, როგორ გავაკეთებთ იმისათვის, რომ არ კონდეს რაღაც მოკლევადიან ოპერაციებს ადგილი, რომელმაც შეიძლება დამატებითი შეზეწოლა შექმნას კურსზე, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამ საკითხებზეც იყო გუშინ საუბარი, იგეგმება კიდევაც ბიზნესის შეხვედრა ეროვნული ბანკის ხელმძღვანელობასთან იმისათვის, რომ თავის პოზიციები იქნას წარდგენილი, გაცნობილი და რაღაცა უფრო გზელვადიანი მოქმედებების გეგმა, თუ რას ვაკეთებთ იმ შემთხვევაში, როდესაც აი ესეთი მოკლევადიან ჩავარდნებს აქვს ადგილი. მე კიდე ერთხელ მინდა ვთქვა, რომ ჯერჯერობით აღნიშნული კურსის ფორმირებაში ნეგატიური მოლოდინების შედეგი არის ბევრად უფრო მეტი ზეწოლის განმახორციელებელი, ვიდრე რეალური შედეგები, რადგანაც ჯერჯერობით მხოლოდ რაც საწე ემბარგო შეეხო, ეს არის მხოლოდ ტურისტული ნაწილი, სხვა ნაწილები ჯერჯერობით არ შესულა, ესე რომ ვთქვა, ძალაში, მიუხედავად იმისა, რომ გარკვეული შეფერხებები არსებობს, თუმცა ეს მოლოდინები განაპირობებს დღეს იმას, რაც სიტუაციას გვაქვს საავტო ბაზაზე. ძალიან დიდი მადლობა ირაკლი საინტერესო საუბრისთვის. ირაკლი ლექვინაძე, ბიზნეს ომბუდსმენი გახლდათ ჩვენი სტუმარი, საუბრობდით მოლოდინებზე, რაც ბიზნესს აქვს მოსალოდნელ სანქციებთან დაკავშირებით, მიუხედავად იმისა, რომ სულ ცოტა ხნის წინ ვლადიმერ პუტინმა განაცხადა, რომ არისურვებდა სანქციების ამოქმედებას ქართველი ხალხის პატივისცემის გამო. ასეთი იყო მისი განცხადება. მე შეგახსენებთ, რომ იმ ფონზე, როდესაც სანქციების ამოქმედებას